ბათუმში ახალწლისთვის მზადება დაიწყო. ევროპის მოედანზე წელსაც 16 წლის წინ შედენილი ნაძვის ხე აიწყობა. ახალწლის მთავარი ატრიბუტი წელს 1500 ახალი წიწვით განახლდება. ბათუმის ქუჩებში საახალწლო განათებების მონტაჟიც მიმდინარეობს. მოირთვება რუსთაველის, გოგებაშვილის, ბარათაშვილის, ხიმშიაშვილის, კონსტანტინე გამსახურდიას და მემედ აბაშიძის ქუჩები. სამუშაოებისთვის ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესე აჭარ განათება 200 000 ლარს დახარჯავს. სამონტაჟო სამუშაოები ქალაქში მეორე დღეა მიმდინარეობს და 10 დღეში დასრულდება. ჯერ უცნობია რა საახალწლო პროგრამის ხილვა შეეძლება ადგილობრივებსა თუ სტუმრებს, რადგან ქალაქის მერიაში საკონცერტო პროგრამაზე მუშაობა ჯერ არ დასრულებულა. ნაძვის მონტაჟი დაიწყო უკვე ევროპის მოედანზე, შესაბამისად გაფორმდება მიმდინარე ტერიტორიაც. მიმდინარე წელს გათვალისწინებულია ქვემო ჩამოთვლილ ქუჩების გაფორმებებიც. ესენია რუსთაველის, ხიმშიაშვილის, ბარათაშვილის, გოგებაშვილის, ლეღდა მარია კაჩისკების, კონსტანტინე გამსახურდიასა და მემედ აბაშიძის ქუჩების ნაწილი. 25 დეკემბრისათვის დასრულებული იქნება ნაძვის ხის მოწყობის სამუშაოები.